ჩვენთან მოგესალმებათ რომ რაღაცა ჩარჩოებს კი არსებობს და შემდგომ გიფასოთ ისტორიული წიგნების და რომანების მიმართ და კარგად ხარ გული ვერ ახაც გონია რომ ისტორიული წიგნი არის სადაც პერსონაჟი მაგათა ძალიან არქეოლოგი და ძალიან უცნაურად საუბრობენ ამ ტიპის ასოციაციულები რა შეიძლება და სადაც ძალიან მარტივი დაწერილი წიგნი იმიტომ ჩემი ზღალაძმით მე არჯერა რომ ესე იგი მეთორმეტე საუკუნეში ამ ფუადრე ადამიანები ისე ლაპარაკობდნენ როგორც ეს ტექსტები როგორც ამ ასახვაში ხდება ტექსტებში იმიტომ ჩემი ზღალაძმით ჩვენო საკმაოდ დიდი ხალხი მარტო დაწერილი მოგს სამი ბრესელები რადგან ოქსანდრო სხვადასხვა მიზნის სხვადასხვა ფუნქციის სხვადასხვა დათობას მიხედვით. ამიტომ ძალიან ამ გასაშვებია თუ დამიჯერებთ, რომ ჩვენ სხვაზე მეტყვით, მაგრამ ტექსტებში ვიყენებთ სხვაენს. ეს ჩვეულებრივი მოვლენა იყო. სხვა ქვეყნებში, სხვა საუბრებში, არათანაბრად გასაგები არ არის, ამიტომაც მე ამჯერა რომ იმ ტექსტებში, მაგრამ ჩვენ საკმაოდ არქეოლოგიად რაც გამოიყურება, ასეთივე მეტყველებს სამაჭმალო საკომუნიკაციო ეკაკონა. მე მგონია რომ მარტივად მუდიოდობა გაცემული, მარტივად ვიდრე ეს ტექსტებში აისახებოდა. ამიტომაც მე გადავწყვიტე რომ ის ჩვენი პერსონაჟები, რომელიც შეხვდება ამ ტექსტში, არის საუბრებენ იმაზე, რომელზეც იმენაზე რომელიც ყურიდა ფიჩური და გონიათ რომ აუცილებლად ისტორიულ ტექსტში ასე უნდა საუბრობენ. მე არ გონი პირი ჩემი მიზანი და სურვილი იყო რომ დავითამაშოთ არ იყოს მარტო სამეცნიერო ობიექტი და არ იყოს სამეცნიერო პერსონაჟი და არ იყოს რაღაც მუზეუმი და წარსული და მე პირი ძალიან მიდოდა რომ ეს ადამიანი ყოფილიყო ძალიან ახლობელი, ძალიან თანამედროვე ჩვენთვის. იმიტომ ყველა ის რომ დავითამაშოთ და სათაპარო პერსონაჟი სამ ისტორიული პიროვნება და ის საქართველოს რომელიც მასში ვერაფერ გაიმეორა, მაგრამ როგორ მოხდა ეს რეალურად ჩვენ არის, ჩვენ უფრო მითოლოგიური დამოკიდებულებები მოგწონს ვიდრე რეალურად იმის გასწორება და გათავისება, რას როგორ ვიცოდით ამ თუ დროს და დავთამაშები და ამბობთ დამომერობენ მოვლენა მოგესალმებათ, ანალოგია არის, აბსოლუტური ანალოგია არის, არ მხოლოდ საქართველოს ისტორიაში და ჩემი ზღმაწმინდი არა როგორც თავარსარდლის, იმიტომ კაცობრიობის ისტორია მისი სხვა თავარსარდლების ბიოგრაფიები, სხვა შემთხვევების, როცა ადამიანები, მაგალითად ალექსანდრე მაკედონელი 26 წასაში იყო დახელოვნებად დაწის და დაპყრობა. თუ მეტი არ, სადაც მიწვა და რაც გამომეგონა, ყველაფერი დაადასტურა და მაგრამ არავის ასეთ ტიპის სარდალს, ასეთ ტიპის ლიდერს სახელმწიფო მოგვაწეს არ შეუქმნია ისა შეიძლება დავითამაშება ასე წარდაცდენია ისეთ სინამდვილე როგორ დავითამაშება ეს არის უნიკალური შემთხვევა ამიტომაც გამიჩნდა რა ამ ტიპის დაწერის იდეა რომ გამეგო ესე გამეგო ეს თავგადასავალი 16 წელს ბიჭიმო როცა გამეგო დავითამაშება ანუ როგორ ხდება რომ 16 წელს ბიჭი ჩვეულებრივი ადამიანი მიდის აი შემდეგამდე რასაც მან მიაღწია როგორ შეიძლება რომ ესე აი ასეთი გზა გაიარო ასეთი სახელმწიფო შექმნა და ამის პარალელურად და ამასთან ერთად კონდეს ასეთი იგი სინამდვილე, იგიც ამათო ეს ძალი დაალოვან სინამდვილე არის 58 ცნობილი დავითის საუბრების ფაბულა გამოყენებული და ანალოგი არ არსებობს. მე ამიტომაც ვთქვი რომ ეს შეიძლება იყოს თავარი მისი უპირატესობა ყველა იმ თავარსარდლთან შედარებით ვინც დაამახსოვრდა კაცობრიობის ისტორიას. ეს აზროვნება და მისი გონიერება არ არის შემთხვევა. თქვენ ვერ ნახეთ წავს ხალხ თითქმის საიტის არ აფიქსირდება წიგნებთან ერთად. იცით რომ გამიგნებით მე ემის მე ომში ემის მე აქციაში ნებისმიერ ბრძოლაში ის არის ყოველთვის წიგნებთან ერთად. ყოველთვის არ ერთი ბრძოლაში მე გასულ თქვა რომ ერთ სოფლის ბრძოლა სადაც მას საკუთრივად ჩვენ წარმოშეც კი გარკვეულში რომ კინალა ბრძოლები თო წარეშო დავთამაშები გაერთო წიგნის ისფის წიგნი ხო შუა გამოყენ ამოყრელ და საწესო მნიშვნელოვანი ნაწილი ისი აზროვნების და ამიტომაც შედეგი არის რადიკალური განსხვავებული რა სხვა ლიდერებს სხვა მართულებს სხვა ქართულ მოღვაწეებს ჰქონდა ათენის პრეზენტაცია პრინციპულად ჩავატარეთ პირველად ქუთაისში მოგესალმებით ქუთაისში ერთი დავით აღმაშენებელი და მე მოვიარე თემ საქართველო სოფელსოფლი თითქმის მოგარკვეთში შევიყავით იმიტომ რომ ჩემი სურვილია და ძალიან მინდა რომ ჩემს კოლეგებს დამეხმაროთ ხოლმე რამდენი მათგან ნახეთ იმედია დამიჭერ ხარს რომ საქართველოს მოქალაქე ხომ არ ცხოვრობენ დედაქალაქში და აი ზამთრის ვაკეში და ვერაზე არეულობთ რომ არაგენ მოქალაქეები და დაახშოსარია საქართველოსგან და ყველას მინდა რომ ქონდეს განცდა უშგული და აკონტექსტები და ნებისმიერ სოფელში რომ ისიც რაც თვლში ხდება მათ სოფელში უნდა მოხდეს და მათ ქალაქებში და რაიონებში და ასე შემდეგ. მოკლედ ჩემი ძირითადი არის საბჭოს სიმახინჯე როცა ყველაფერი კონცენტრირებული იყო მხოლოდ თვლში ნელა დაიშალოს და მოხდეს დეცენტრალიზაცია და დაუძლიათ თანამედროვე სახელმწიფოს ამ თვალსაზრისით.